ჯერერთი მე სამწუხაროდ როგორ ჩანს ვწდებოდი, მაგრამ მართლა მეგონა რომ ძალიან ბევრია, თუმცა არა, იყვნენ ისეთი ადამიანები, ვისთვისაც ეს ტრაგედია იყო. Და ძალიან ბევრმა სპეცრაზმელმა სხვათაშორის დატოვა 2007 წლის 7 ნოემბრის შემდეგ სპეცრაზმის რიგები, ძალიან ბევრმა, და სპეცრაზმელები ნაკლებად იყვნენ შემჩნეული იმაში, რაც ყველაზე ცუდი იყო 7 ნოემბერს. შვიდნომერს სწორედ ზონდერები იყო და სააკაშვილის და ბუკერიას და ნიკარურუას ზონდერები, რომლებიც ადამიანებს სასტიკად უსწორდებოდნენ. სადმე გადაამოწმეთ ხალხოდან? მე არ ჭირდება ამის გადამოწმება. ეკა თქვენ გაგახსენდათ, რომ მე მეორე პირი ვიყავი ქვეყანაში და რაღაცები მეც გავიგე და მეც ვიცოდი მაშინ, ხო? რატომღაც მაინდა-მაინც ამის გადამოწმება გაინტერესებს თქვენ და არა სხვა. არა, მაშინ თუ ეს გაიგეთ, მაშინ რატო არ გადადეგეთ სის გამოდგარიყავ? იდეოლოგიური შეუთავსებლობის გამო გადადგომა არის უფრო მნიშვნელოვანი თუ სიაზე შეუთავსებლობის გამო? ეკა თქვენ მართლა არ გეს მით რას გეუბნებით თუ თამაშობთ? არა, ხალხო მე იმედია თამაშობთ, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ გიმეორებ, სია არის, მაშინ უნდა გაიგოთ, სია არის ზუსტად იდეოლოგიასთან დაკავშირებული საკითხი. ანუ იქ ლაპარაკი იყო, პარლამენტის სიაში შევიდოდა ის ხალხი, რომელიც ბოკერიას ჭკუაზე ივლიდა თუ ბურჯანაძის ჭკუაზე. ამაზეა ლაპარაკი. ანუ თქვენ თენე კონტროლის ქვეშ მყოფი ადამიანების გაყვანა გინდა? ეს გასაკვირი იყო პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან? არა, ერთი წამი რა, ძალიან მაინტერესებს. თქვენ ფიქრობთ, რომ ბუკერიას უნდა ეკონტროლები იყო თუ 7 ნოემბერს ის, რომ ზონდერები არბევდნენ მიტინგს? დიახ, სწორედ რომ ზონდერებს აღარ დაერბიათ და ბუკერიას და რურუას არ ქონოდათ პარლამენტში და ხელისუფლებაში გავლენა, ზუსტად ამიტომ იყო საჭირო, რომ ბურჯანაძის გავლენა გაზრდილიყო. გაუგებარია რამე? არა, უკაცრავად ვერ გაიგეთ, თუ გავიმეორებთ მაშინ. კიდევ ვერ გავიგე, რა უფრო მნიშვნელოვანია ის, რომ არა ზონდერებმა დაარბიეს, არა უფლებამოსილმა ზონდერებმა დააბრბიეს მიტინგი, დაირღვა ადამიანის უფლებები, ამას ათასი რამე მოყვა საერთაშორისო გამოხმაურების, ძალიან ნეგატიური საერთაშორისო გამოხმაურების სახით, ეს უფრო მნიშვნელოვანი იყო თუ რამდენიმე თქვენი კონტროლის ქვეშ მყოფი ადამიანის გაყვანა პარლამენტში. მართლა არ მესმის. თქვენ ახლა როგორც მე ძალიან პრორუსულს ხო, რუსებს აქვთ ესეთი გამოთქმა ლაციხ ქტონი პონიალ. კარგით, კიდევ ერთხელ დავიმეორებ. უკაცრავად, მაგრამ გეტყვით, რომ რადგან ვერ გაიგეთ, კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ. სწორედ იქედან გამომდინარე, რომ პარლამენტში აბსოლუტური გავლენა ჰქონდა ბოკერიას, რურუას, ადეიშვილს, მერაბიშვილს და არა ნინო ბურჯანაძეს. ამიტომ მოხდა 2007 წლის 7 ნოემბერი. რომელიც თქვენ გაამართლეთ. ამიტომ ერთი წამი რა, ერთი წამით, არ გვინდა ახლა. როგორ არ გვინდა? მე არაფერი არ გამიმართლებია. ეკა, უკაცრავად კიდევ ერთხელ გიმეორებთ, ვერ გაიგეთ ეტყობა რას ვამბობ. მე კი არ გავამართლე, მე ქვეყანა გადავარჩინე სამოქალაქოს და ძალიან დიდი მადლობა უნდა გადამიხადოთ ამისათვის. ისე როგორც ქვეყანა გადავარჩინე და ბათუმი გადავარჩინე დაბომბვას. კი ბატონო, სამოქალაქო თქვენ ეს არ გაინტერესებს. სამოქალაქო მაინტერესებს. ანუ გეუბნებით ეთერში რომ ბათუმი დაბომბვას გადავარჩინე, მეთქე თქვენ ეს არ გაინტერესებს. არ ვიცი ქალბატონინო, ამის ფაქტები არა გვაქვს. თქვენ რა გადაარჩინეთ? არა, თქვენ ფაქტი არა.
ხართ თქვენ მონაყოლი ფაქტი არ არის ფაქტი როგორ გეკადრებათ ძალიან ბევრი ფაქტი არის თუნდაც ის ჩანაწერი რომელიც გავრცელდა უკანონოდ მოპოვებული ნამდვილად მაგრამ ჩანაწერი სადაც თქვენი შვილი თქვენ სამოქალაქო დაპირისპირებაზე საუბრობდით სადაც ამბობს თქვენ გეუბნება თუ პასუხისგებლობას იღებ მაშინ სამოქალაქო უმზე წასვლა ღირს ღირს 100 კაცის სიკვდილათაც და 500 კაცის სიკვდილათაც შემდეგ თქვენ ეუბნებით რომ ფო ეგრე ესე მონდომებით რომ მოყავთ ეგ ეს ვარიანტი იქნება დროებით მთავრობა უნდა იყოს ყველა ვარიანტში დაწმუნებული ხართ მაგ ჩანაწერის აუთენტურობაში გვითხარით არა უკვე ხართ იცი რომ მე ძალიან კარგად მახსოვს ეხლა მე კი მივხვდი რომ სასამართლოზე გამომიძახეთ რა თქმა უნდა ეგ ესეც არიცით სასამართლოს დაამკეთა თუ არა დაამკეთა თუ არა ეს გამოიძია თქვენმა ხელისუფლებამ ეს მე ჩემმა ხელისუფლებამ მომა ჩემმა ხელისუფლებამ აი რომელსაც ესე თავგამოდებით იცავთ ახლა ნაციონალების საკითხებით მე მაინტერესებს ვინმე დაამტკიცა რომ ეს იყო არა აუთენტური ჩანაწერი და ვინმე დაამტკიცა რომ აუთენტური იყო სანამ არ ვიცით თქვენ გიხარით მე ძალიან კარგად გიგინეთ საბუთი შეგეძოთ მიგეტანათ ეს ნებისმიერ რა უნდა მიგეტანათ საქართველოში არამედ სხვა ორგანიზაცია სხვა საერთაშორისო თქვა ესეთ აღიარებულ არა კომპეტენტური მრჩევლები ყავთ ჩემო კარგო კარგად გეტყვით იყო თუ არა ეს საუბარი შედგა თუ არა ეს საუბარი თქვასა და თქვენ შორის ეს საუბარი არის გაყალბებული საუბარი ეს არ არის აუთენტური ჩანაწერი ეს არის აბსოლუტურად ამონტაჟებული რატომ დაამტკიცეთ რომ ეს და როგორ უნდა დაამტკიცებია წარგედგინათ ექსპერტიზის ბიუროსთვის ერთი წამით ეგა რომ წარმედგინა ჯერ ერთი ფირი უნდა მქონოდა ხომ მართალია თქვენ არაკომპეტენტური მრჩევლები ყავთ და ბურჯანაძეს როცა მოიწევთ უფრო კომპეტენტურად უნდა მოასწრებთ დაგეხმაროთ მაგალითად თქვენ აი ამდენი ჩანაწერები რომ ამოიღეთ არსად არ ამოგიღიათ ის რომ მე მაშინვე როგორც კი ეს ესე ვთქვათ გავრცელდა ეგრეთ წოდებული ჩანაწერი მიუმართე ვანო მერაბიშვილს რომელიც მაშინ იყო შინაგან საქმეთა მინისტრი და კატეგორიულად მოვთხოვე ამ ჩანაწერის ექსპერტიზა და ამ ჩანაწერის ესე ვთქვათ განსაჯაროება თავიდან ბოლომდე თუ ასეთი გქონდათ რატომ არ ცხელდებოდა ანუ ამოჭრელია დამონტაჟებული რა თქმა უნდა დამონტაჟებული საუბრობდით აი ასე საუბრობდი ხამაზე ძალიან ბევრ ამაზე ნებისმიერ თემა შეგიძლიათ დაამონტაჟოთ ხომ ეხლა ეგ იცი როგორ რა მაინტერესებს ანუ ეს რომ აი ესე მაგრამ როგორ შეიძლება დაამონტაჟოთ 100 კაცის სიკვდილ სამოქალაქო ომზე წასვლა ღირს ღირს 100 კაცის სიკვდილათაც და 500 კაცის სიკვდილათაც ან რა თავი უნდა მოაჭრა ან რა ბოლო ეს დამონტაჟოთ ძალიან ადვილად შეიძლება მაგის დამონტაჟება და ეხლა რა შეიძლება მე შეიძლება თქვენ გითხარით ა რას გულისხმობდა თქვენი როდესაც ამაზე საუბრობდა. ეკა, ერთი წამით რა. ერთი წამით. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, ეხლა რადგან გადაწყვიტეთ რომ სასამართლო მოაწყოთ ბურჯანაძეს, ეს იმას ნიშნავს რომ იმაზე ესე ვთქვათ მეტი პრობლემა დაინახეთ ბურჯანაძის არსებობაში, ვიდრე ამ წუთში მე ვფიქრობდი, ხო? ძალიან საინტერესოა სხვათა შორის ეს ეს ცუდი. ქალბატონინო, თქვენ არ ახართ გამონაკლისი. კარგით, ეკა, მაშინ მოდით ესე ვთქვათ, ჰარტოკებია, მაშინ ალბათ თქვენ უნდა დაინტერესებული იყოთ რომ ერთი მხარეც და მეორე მხარეც წარმოაჩინოთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენ არაერთხელ ყოლიათ ნაციონალური მოძრაობის ლიდერები აქ წარმოდგენილი და ნუ ახლა ბოკერია მითუმეტეს, ხო? რომელიც მაშინ იყო, არა, იმედია მოვა. მოიწვიეთ მაშინ და რომელიც იყო მაშინ უშრობის საბჭოს მდივანი. მე ძალიან მაინტერესებს, რატო არც ერთხელ თქვენ არ დაგისვამთ მათთვის კითხვები, რომ თუ ეს ჩანაწერი მართლა ასეთი იყო, მართლა სახელმწიფო გადატრიალებას ვამზადებდით, მართლა ქვეყნის დაქცევას ვამზადებდით, რატომ არ მიიყვანეს ეს საქმე ბოლომდე და რატომ არ დააპატიმრეს ბურჯანაძე და მისი შვილი? ეს ნამდვილად დაუსვეს კითხვა და კიდევ ერთხელ დაუსვათ, ნინო. არა, კიდევ ერთხელ კი და დასმულე და მე მაინტერესებს, რაი ვერსია, კი ბატონო. პასუხი არ არის ამ კითხვაზე, ეს ყველა ლეგიტიმურია, მაგრამ მე თქვენი ამ კითხვაზე მაინტერესებს თქვენი პასუხი, რა ამოიჭრა ან რა ჩაემატა ამ ჩანაწერში, რომელმაც შინაარსი შეცვალა ამ საუბარში. ეგ აიძულეთ დღევანდელი ხელისუფლება, მე დაგეხმარებით ამაში ჩემი მხრიდან როგორც შევძლებ, რომ გამოიძიონ ეს საქმე, ისევე როგორც გამოიძიონ 26 მაისის საქმე, რომელიც თქვენ არ გიხსენებიათ სხვათა შორის და ძალიან ბევრჯერ თქვენს ეთერ ში გამოდიან თავხედურად ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და ლაპარაკობენ რომ 26 მაისს თურმე ბურჯანაძის ესკორტმა პოლიციელი გაიტანა რაც არის ტყუილი არა ეს არის ტყუილი არავის არ გაუტანია ის პოლიციელი ეს ორი ადამიანი ვლადიმერ მაისურა მასურაშვილი და მოქალაქე ნოდარ ცხადაძე ვინ შეიწირა მაშინ ხელისუფლებამ რა თქმა უნდა. როგორ მოცა? ძალიან მარტივად. მანქანა არ გაიტანა, ალბათ. რა თქმა უნდა, არა. ეს არის ტყუილი. ეს არის. აი, კადრებში რაც ხედავთ, რა კადრებშიც ეკა ძალიან კარგიცით რა რუსთავი ორ შეერეთ ის კადრები როგორ იყო დამონტაჟებული და საიდან გადაღებული ერთი თემაა და გაადიდებინეთ ის კადრები და ნახეთ როგორ აღმოჩნდა გვამი მოედანზე. მანქანას გვამისთვის არ გადაუვლია, ამას გეტყვით ნებისმიერი ადამიანი, რომელმაც მანქანის არა ბატონო გვამი გადმოაგდეს ბოლო მანქანიდან. მე ამას
ამბობს სრული პასუხისმგებლობის მე. ეს კადრები ქაოთ ქაბოტონინო როგორ გადმოაგდეს კადრებით? აჩვენეთ მანქანა რომ გადაულის გვამს ძალიან ცუდ თემაზე ვაპარაკობ. თქვენ რატო არ აჩვენეთ ეს კადრები ესეთი და მე სადონ დავაჩვენო ეკა მე ნაციონალური მოძრაობისგან განსხვავებით საკუთარ ტელევიზია არ აქვს. აჩვენეთ მომიტანეთ ეს კადრები მადად გვაჩვენეთ როგორ აგდებენ წინა მანქანიდან. თქვენ გაქვთ ეს კადრები? არ აქვს ეს კადრები. თქვენ თუ გაქვთ თქვენ მოგვიტანეთ ქაბოტონინო. ეკა კიდევ ერთხელ გიმეორებ. რუსთავიორს აქვს ძალიან ბევრი სხვა საინტერესო კადრიც. თქვენ გაქვთ ეს კადრი? არსებობს სამხარაულის ექსპერტიზის დასკვნა, რომელიც მიხეილ სააკაშვილის პრეზიდენტობის დროს დაიდო, სადაც წერია, რომ ჩვენს ესკორტს ამ ადამიანისთვის არ გადაულია. ოჯახის ესე ფიქრობს? არა, ოჯახი არ ფიქრობს ესე. მე ხა ამ აღდგომის კვირაში მომდივარ, არ მინდა ამაზე ვილაპარაკო, მაგრამ ოჯახის წევრებს ჰქონდათ ძალიან სერიოზული ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ მანსურაშვილი მოიშორეს, იმიტომ რომ მან იცოდა რაღაც ისეთი, რომ სამი დღით ადრე თავისი შვილის ნაცვლად. მე გეუბნებით მისი დის და მისი სიძის ნალაპარაკებს. ძღოლის გამოშვებაც რომ მას გადავარა, ეს ფაქტია და ამ კადრები ნამდვილად არსებობს. მე მგონი დედა შეყვანილია საქმის გულში, ხა ამაზე ეცით რა არის. მოდით რატო არ გამოიძია დღევანდელმა ხელისუფლებამ ეს თემა? დაუსვით კითხვა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა გეთანხმებით, იმიტომ რომ სამურამზე ორი დაღუპული ადამიანის ამბავი. აბსოლუტურად გეთანხმებით, იმიტომ რომ მას შემდეგ რაც მე ეს ხელისუფლება მოვიდა, მას შემდეგ ვინაიდან მე არ მქონდა ნაციონალური მოძრაობის იმედი, პირველსავე დღეებში პრაქტიკულად მე მივმართე მაშინ გენერალურ პროკურორს ბატონ არჩილ თალაკვაძეს, იმასთან დაკავშირებით რომ გამოეძიებია მანსურაშვილის კბილაშვილს უკაცრავად მკვლელობა. სხვათა შორის მე ნამდვილად მივმართე ოჯახსაც იმ წინადადებით, რომ ერთობლივად გაგვეცვალა ერთმანეთისთვის ინფორმაცია, რაც ჰქონდა რომ სიმართლე დაგვეთქვა. პირველად ოჯახი ამას გამოეხმაურა. ბატონი გელა ნიკოლაიშვილი არის ამის აბსოლუტურად საქმის კურსში, იმიტომ რომ გელა ნიკოლაიშვილი იყო ჩემი მხრიდან ადვოკატი და ესაუბრებოდა ოჯახის ადვოკატს. დადა სიძეს მე შევხვდი და ისინი სწორედ რომ ძალიან ბევრ კითხვის ნიშნებს ვამდნენ. მე რა მოხდა მე არ ვიცი, ეს უნდა კითხოთ ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს, რომლებიც კარგად ახერხებდნენ ადამიანების გაჩუმებას. კიდევ ერთხელ მივმართავ ქართულ ოცნებას, ქალბატონო ეკა თქვენი ეთერით, რომ ერთხელ და სამუდამოდ გამოიძიონ ეს საქმე, ისევე როგორც გამოიძიონ იმ ჩანაწერის საქმე, რომელზეც თქვენ ახლა საუბრობთ. კითხეთ, იმიტომ, იცით რატო? ძალიან მარტივია. ამ საქმეზე რომ გამოძიება ჩატარდეს ეკა, მაშინ თქვენ ამ კითხვებს ვეღარ დამისვამთ, ხო? გამოძიების ამიტომ რა თქმა უნდა, რომ მე თქვენ კითხვები ვერ დაგისვათ, ამიტომ არ დაგაკეთეთ. იმიტომ რომ ქართული ოცნებისთვის ძალიან მოსახერხებელი საკითხი, ქართული ოცნებისთვის, რომელსაც ის ყოველთვის იყენებდა არგუმენტად ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ ბრძოლაში. ქართული ოცნება დიდად ნაციონალურ მოძრაობას რომ არ ებრძვის, მე მგონი ეს ძალიან კარგად გამოჩნდა ამარჩევნებზე, ხო? ყოფილი შენაცვლად მინისტრი ბიძინა ივანიშვილის ციხეში საჯარო სიხტი სწორედ ამის გამო 26 მაისს. ყოფილი შენაცვლად საქმეთა მინისტრი მაგისტრის არეხტის საშილს. ქალბატონინო, ამ შემთხვევაში ხოლოს ჩანს დაშავებული, რის გამოც გაწირეს. ამ თქვენ ამბობთ, რომ ეს საქმე არ გამოძიებული არ არის, იმიტომ რომ მე თქვენს კითხვები არ დაგესვათ ახლა ამ ეთერში, ეს არის ერთადერთი. რატომ უნდა, იმიტომ რომ ქართული ოცნებისთვის ძალიან ახალშობილი თქვენში ხედავს სერიოზულ პრობლემას და კონკურენტს. თქვენ როგორ ფიქრობთ? მე თქვენი აზრი მაინტერესებს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ქართული ოცნებისთვის გაცილებით უფრო ხელსაყრელია ყავდეს კონკურენტად დისკრედიტირებული ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ვერასოდეს მიუხედავად ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, მცდელობისა, ბოლომდე წელში ვერ გამოიმართება, ეს არის აბსოლუტურად გამორიცხული, ვიდრე ყავდეს ოპონენტად ნინო ბურჯანაძე და დემოკრატიული მოძრაობა. ეს ელემენტარული 2% დღევანდელი გამოკითხვებით. ესეთი აი რა ამდენ დროს 2% თუ მაგ დღევანდელი გამოკითხვებით, რომელი აი რა ის გამოკითხვებით, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების სადაზვერო სამსახურების, ესე ვთქვათ, დავალებებს ასრულებს. არჩევნებში მიიღეთ მონაწილეობა და იქ მიიღეთ 3% ნახევარი. ხო, ეს ძალიან სადაო და საეჭო არის რბილად, რომ თქვათ, არ ვიცი ხა ამდენი გიმუშავიათ და შეიძლება ოდირის დასკვნა გამოგრჩათ ამასობაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გიმუშავიათ 7 ნოემბერთან დაკავშირებით. ოდირის დასკვნა, რომელიც დაიდო ქალბატონო ეკა, სადაც პირდაპირ წერია, რომ არჩევნების პროცესში ხმების დათვლა იყო ცუდიან ძალიან ცუდი. ოდირის დასკვნა, სადაც გაზიარებულია აბსოლუტურად ყველა პრეტენზია, რომელიც მე და ჩემთან თანაპარტიელებმა განვაცხადეთ და მე ძალიან მარტივი კითხვა მაქვს, ხო? თუ მართლა 3% ავიღეთ. როდესაც მე ასობით უბნის გახსნას ვითხოვდი, ერთი უბნის გახსნა რა პრობლემა იყო, რომ ბურჯანაძისთვის ცხვირზე აგეფარებინა? ანუ ტოტალურად გაგიყალბათ არჩევნები? იჭიგეპარებათ მაგაში? არ ვიცი, ხავდნენ, მე თქვენ გეკითხეთ. ნაციონალური მოძრაობაც იძახდა, სანამ აწყობდა გაყალბდაო. მე ბიძინა ივანიშვილმა თქვა, როცა გამოვიდა, რომ ძალიან ბევრი ბიულეტენი გაყალბდა, ასე არ უნდა მომხდარიყო. მე ხო არ ვამბობ ამას მარტო. გასაგებია. და ახლა რამდენი პროცენტი მოგაყალბა თქვენი გათვლებით?
ჩვენ მივიღეთ პრაქტიკულად მესამედი, ჩვენ მქონდა 12%, მე არასდროს არ მითქვამს, რომ ჩვენ გავდიოდით პირველ ადგილზე. სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ მათ შორის რუსთავიორის აქტიური მხარდაჭერის წყალობითაც ნაციონალურ მოძრაობას ნამდვილად ჰქონდა გარკვეული მხარდაჭერა, მაგრამ არა იმდენი, რამდენიც მიიღო. ჩვენ მქონდა სადღაც მინიმუმ 12%. ნაციონალურ მოძრაობას მოუმატეს, თქვენ დაგაკლეს, ასეთია თქვენი ლოგიკა. Национальный мозговость, так картулот не баз, мол мате шо схарчзе. Эртмане тан гариге. Эс бибин да аскунаес. Одирис да аскунас тут цаи кита. Одирис да аскунаше эсе цериат. Ეგა, ესე არ წერენ საერთაშორისო ორგანიზაციები, მაგრამ მე კითხვა ვიცი, რასაც წერენ საერთაშორისო ორგანიზაციები და მე ვიცი, რა მოხდა ადგილებზე, როგორი გარიგებები იყო ადგილებზე, მე ძალიან კარგად ვიცი, რა გარიგება იყო ბოკერიასა და ბიძინა ივანიშვილს შორის. მე ძალიან კარგად ვიცი ის, როგორ მოხდა და არც ერთმა. აი ის რაც დავინახეთ, რომ ოღონდ სააკაშვილს გამოშორებოდნენ და ასე ვთქვათ, ჩამოერეცხათ სააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილის ფრთას კარგად შეხვდნენ. ხო ბატონო, თქვენ გახსოვთ ხო, რომ ბიძინა ივანიშვილმა თქვა, როცა ჯერ პრემიერ-მინისტრი იყო, რომ ის ისურვებდა დეფიციტი არ გინდოდა თქვენ რო ქონოდა. არა, ნამდვილად. ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ ის ისურვებდა ნინო ბურჯანაძის, ირმა ინაშვილის და სალომე ზურაბიშვილის გაძლიერებას, როგორც ოპოზიციური პარტიების. ჩვენ ნახეთ, რომ სალომე ზურაბიშვილიც პარლამენტშია, ირმა ინაშვილიც დიდი მონდომებით ხელისუფლების, იმიტომ რომ ორი დღის განმავლობაში იყო. ესე გამოდა არჩევნები? მე თქვა ქაბუთ მე არაფერს არ ვარ. ესე იგი, რადგან ხელისუფლების მონდომები და თქვენსა და ივანიშვილს შორის, ანუ რატო არ დაიმსახუროთ ბოლო პერიოდში მისი სიმპათია? ივანიშვილს შორის ვერაფერი ვერ მოხდებოდა, იმიტომ რომ ჩვენ არ აგვაქვს არანაირი ურთიერთობა ერთი. მე მეორე რას ნიშნავს ბოლო პერიოდში ვერ დაიმსახურა სიმპათია? დიდი სიმპათია ჩემ გამომდგა, რომ აი ეს ნინო ბურჯანაძის პარტია მინდა ვიხილო მთავარ ოპოზიციურ პარტიად. ხო, ეს გასხდება ხო? ეს ის კლასიკური მაგალითია, როდესაც ეს მხოლოდ ცარიელი სიტყვები იყო, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა და მისმა ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა, არა მარტო ბურჯანაძის პარტიის დასასუსტებლად, არამედ საერთოდ პოლიტიკური პროცესის მოსაკლავად ქვეყანაში. მე მგონი ამაზე არ დავობთ. ესე ძალიან კარგი იყო თქვენ ფაქტიურად იმით, რაც ახლა ინაშვილის პარტიასთან დაკავშირებით თქვით, დაადასტურეთ ის, რომ არჩევნების манипуლირება მოხდა, ხო? რას ხო, ნუ აბა ახლა მე რას მერჩით, როცა მე ვამბობ, რომ ეს თქვენ რომ ამბობთ, მაშინ მართალია და მე როცა ვამბობ, მაშინ არ არის მართალი. დიახ, არჩევნებით манипуლირება მოხდა, დიახ, ჩვენ ნამდვილად არ ქონდა 2%. ძალიან ეშინოდა მათ შორის ამერიკის საელჩოსაც, რომ ნინო ბურჯანაძე შეიძლება სერიოზულად მოხვედრილიყო საქართველოს პარლამენტში და უფრო მეტად ეშინოდა ბიძინა ივანიშვილს, იმიტომ რომ დღეს ძალიან ადვილია პარლამენტში ნაციონალური მოძრაობა გააჩუმო, როგორც ამ ჩაჩუმებენ, რომ აი შენ, ასე შენ, ისე როგორც თქვენ ცდილობდით ჩემს გაჩუმებას, ესე ვთქვათ, 7 ნოემბრით და ნამდვილად ვერ გააჩუმებ ესე მარტივად ნინო ბურჯანაძეს, ამიტომ მე და ჩემი თანაგუნდელები მისაღები არა ვართ ბიძინა ივანიშვილისთვის, რომელსაც უნდა რომ ქვეყანა ელემენტარულად ჯიბეში ჩაიდოს. და რისი უფლება მე არც სააკაშვილს მივეცი და არც ბიძინა ივანიშვილს არ მივეცი. კი ბატონო, მოდით რითიც დავიწყოთ, ევით დავამთავროთ. ბოლო პერიოდში თქვენ პუტინთან შეხვედრა გიცდიათ თუ არა? და ან იქ გამოუთქვას თუ არა მას სურვილის, გამოგზავნია თუ არა რაღაცა თხოვნა თქვენთან შეხვედრას? არა, ბოლო პერიოდში არ მიცდია. არც საჭიროა თუ არა, რომ ქართული ოცნების პირობებში თქვენ შესაძლოა იმდანაც საინტერესო აღარ იყოთ რუსეთისთვის, როგორც ეს იყავით სააკაშვილის ხელისუფლების დროს. ეცით რა, ჩემი ესე ვთქვათ, ჩემდამი ინტერესი არ არის დამოკიდებული სააკაშვილზე და ბიძინა ივანიშვილზე. იმ კატეგორიის ადამიანებს შორის, ვისაც მე ვეკონტაქტები რუსეთში, მაგალითად რუსეთის პრეზიდენტი და პოლიტიკური ხელმძღვანელობა. რუსეთში, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გიმეორებთ, არიან ადამიანები, რომელთაც აწყობთ საქართველოში იყოს ის სტატუს-კვო, რომელიც არის. როდესაც საქართველოში არის აბსოლუტურად პირველი, როცა იყო წინა ხელისუფლების დროს, როდესაც მე აღარ ვიყავი ხელისუფლებაში აბსოლუტურად მართლა შლეგებივით თავაშვებულები, რომლებმაც ქვეყანა გადაჩეხეს, ელემენტარულად იყვნენ ადამიანები, რომლებიც თვლიდნენ, რომ სააკაშვილი რუსეთისთვის ძალიან ხელსაყრელი პრეზიდენტი იყო, ამას გეუბნებით სრული პასუხისმგებლობით, მე ეს მომისმენია რუსეთში და აბსოლუტურად ლოგიკური იყო, იმიტომ რომ ასევე რუსული გამოთქმა ხო, чем хуже, тем лучше. რაც უარესი იქნებოდა საქართველოსთვის, მით უკეთესი იქნებოდა რუსეთისთვის, ამას ფიქრობს რუსეთის გარკვეული ნაწილი ადამიანებისა, მაგრამ მე მაქვს კონტაქტი და მე მაქვს ესე ვთქვათ ურთიერთობა რუსეთის უმაღლეს ხელისუფლების პირებთან და უპირველეს ყოვლისა სრული პასუხისმგებლობით შემიძლია გითხრათ, რომ არა იმიტომ, რომ გული უჩუყდება რამეზე და სასაცილოც იქნებოდა პუტინს რამეზე გული უჩუყდებოდეს. უბრალოდ ის ძალიან დიდი პოლიტიკოსია მართლა და მას ესმის
რომ რუსეთის ინტერესებში შედის საქართველოს ხელისუფლების დროს. Არა, არა, თქვენ ქონდათ ინტენსიური დახოცვა სამჯერ შეხვდეთ პუტინს და არც ერთხელ თუ არ ვწდები ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ. Мне не ведь картолоцнебас шансы, а ра укат раткма онда ме картолоцнебас ყველანაირად მივეცი იმისი შესაძლებლობა და ძალიან ბევრი რამ უკარნახე როგორ უნდა მოქცეულიყო. ხა დავასრულებ რასაც ვამბობდი ეგა. რუსეთის პრეზიდენტი არის ადამიანი, რომელსაც მართლაც სტრატეგიული ხედვა აქვს რუსეთის და მისი სამეზობლოს და საერთოდ სოფლიო განვითარებასთან დაკავშირებით და მას მიაჩნია, რომ საქართველო მისთვის მნიშვნელოვანი და კარგი იქნება რუსეთისათვის, როგორც კეთილი მეზობელი და არა როგორც დაქსაქსული და მიწასთან გასწორებული ქვეყანა. ასე რომ ორი განსხვავებული ხედვაა და პირდაპირ შემიძლია გითხრათ იმ ადამიანებისთვის, ვისაც მოსწონს დღევანდელი სტატუს კვო და ეს ნაწილობრივ აწყობს ესე ვთქვათ რუსეთის ხელისუფლების ნაწილს, რა თქმა უნდა, შეიძლება ძალიანაც მისაღები იყოს ის, რაც დღეს ივანიშვილის ხელისუფლებაში ხდება, როდესაც არ ელაპარაკები, როდესაც წესიერი ესე ვთქვათ კომუნიკაცია პრაქტიკულად არ აგაკ და მართლა ის გიხარია, მარტო რომ ასი ბოთლი ღვინო გაიტანე და ამ დროს საზღურები რო გადმოდის, ეს საზღურების გადმოსვლა არ გაინტერესებს და ამბობს ივანიშვილი, რომ პროვოკაციას არ წამოუყვებიო, არ ამყვებიო, უბრალოდ ძალიან მაინტერესებს მისი ეზოს ღობე რომ გადაწიონ 5 მეტრით, აყვება თუ არა პროვოკაციას და რას უსამს იმ მეზობელს, რომელიც ამას გაბედავს. ოღონდ რუსეთმა რომ გადმოწია საზღურები, ამ ხელისუფლებას არაფერი არ უთქვამს. ახლა მე გეტყვით ეგა. არ ვიცი ხა ისეთი ამ თემას გავაგზავნეთ, ერთ კითხვას ამ თემაში გავაგზავნეთ. თქვენ თქვით რომ რუსეთს რაც უარესი, მით უკეთესი. ანუ არა, რუსეთში არიან ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ. უარესი იყო სააკაშვილის ხელისუფლების დროს თუ ივანიშვილის ხელისუფლების დროს სიტუაცია რუსეთისთვის საქართველოში? ერთი და იგივეა დღევანდელ ვითარებაში გამომდინარე. უბრალოდ რუსეთისთვის დღევანდელი ხელისუფლება უფრო კომფორტულია, იმიტომ რომ არის ლანძღება და არის ფრთხება უკაცრავად ამ სიტყვისთვის და შესაბამისად ესე ვთქვათ უფრო შვიდად გრძნობენ და აღარც შეუძლიათ ამას გამოიხედონ. მე ნარიშკენ შეხვდეთ სულ ახლა ხანს და მაგრამ მე არ ვასახელებ ხოლმე გვარებს იმ ადამიანებისა რომ და არ უყვები ესე ვთქვათ იმ საუბრების შინარს რომელიც არ არის საჯაროდ, მაგრამ შემიძლია გითხრათ რომ იყვნენ ადამიანები რომლებსაც ნამდვილად ჰქონდათ ნათქვამი ძალიან მაღალ დონეზე რომ რუსეთში იყვნენ ძალიან ბევრი ესეთი ადამიანები რომლებიც თვლიდნენ რომ სააკაშვილი მათთვის იყო იდეალური პრეზიდენტი საქართველოსათვის რომელმაც საქართველო პრაქტიკულად ჩააბარა რუსეთს ყოველ შემთხვევაში საქართველოს ტერიტორიის ძალიან დიდი ნაწილი და მეორედ შემოაყვანია აბხაზეთში და ივანიშვილი როგორია, კომფორტული? ვერგეთ, რატომაც არა. ალბათ ნაწილობრივ შეიძლება ამავე ტიპის ადამიანებისათვის, იმიტომ რომ დიდ თავის ტკივილს არავინ არ უჩენთ აბხაზეთზე და სამაჩაბლოზე არავინ არ ლაპარაკობს ეგა. სხვათაშორის სამწუხაროდ, აი, იცით როგორ არის? დღევანდელ თქვენ ток-შოუში, რომელიც შეიძლება მართლა საინტერესოც იყოს და იმედია რომ საინტერესო იყოს ჩვენი ტელემაყურებლებისთვის, მაგრამ მე მაგალითად ძალიან ვისურვებდი და ვფიქრობ, რომ თქვენ ამის შესაძლებლობა გექნებათ, რომ აი იყოს ესეთი საუბრები, რომ რა უშველოთ აფხაზეთს და სამაჩაბლოს. ის კი არა ბურჯანაძე ცუდია თუ კარგია. მოდი ბურჯანაძის აზრით მოვისმინოთ და სხვისი აზრით. რა უშველოთ აფხაზეთს და სამაჩაბლოს. დღეს ხომ საქართველოში ეკა. ჩვენ ვეჯიბრებით ერთმანეთს, მეც იძულებული ვარ ამ ფორმატში ჩავერთო გარკვეულწილად, ესე ვთქვათ, ვინ მეტად გავანძღავს რუსეთს ან ამერიკას, ვინ მეტად დაიცავს რუსეთს და ამერიკას. ჩვენ ხომ არ ვლაპარაკობთ რა უშუალოდ ქვეყანას, რომელიც კარგავს სახელმწიფოებრიობას, რომელიც პრაქტიკულად, ესე ვთქვათ, დარჩენილია საშინაო და საგარეო პოლიტიკის გარეშე. იმედია გიორგი გაბუნია არჩევანში ამ თემებს გააკეთებს. ჩემი ცოტა სხვა ფორმატია, მაგრამ ძალიან ძალიან კარგი იქნება, მაგრამ კიდევ ერთხელ გემეორებ, დღევანდელი ვითარება კი ბატონო, დღევანდელი ვითარება, რაც საქართველოში არის, ისევე როგორც წინა ხელისუფლების დროს, ნამდვილად არ შედის საქართველოს სახელმწიფო ინტერესებში ეკა, ეს შემიძლია გითხრათ. და ერთი რამ არის ყველაზე ტრაგიკული. მე მჯერა რომ აბსოლუტური უმეტესობა იმ ადამიანებისა, ვისაც მართლა ესე უნდა ვთქვათ ნატოში გაწევრიანება და ვისაც ვინც ამდენს ლაპარაკობს დასავლეთზე, ნამდვილად ძალიან უყვარს ქვეყანა, მათგან განსხვავებით მე მათ არ უწოდებ სამშობლოს მოღალატებს, მაგრამ ისინი სამწუხაროდ აი აბსოლუტურად და ნელებული თვალებით უყურებენ რეალობას. მე მაქვს შტაბეჭდილება და ამას ნებისმიერი პოლიტიკოსი დაგიდასტურებ თუ დარჩა საერთოდ საქართველოსი პოლიტიკოსები, რომ ქვეყანა ჩარჩენილია ცივი ომის, ძველი ცივი ომის რეჟიმში. ხა მეორე ცივი ომია პრაქტიკულად, მაგრამ ძველი ცივი ომის რეჟიმში. ჩვენ პრაქტიკულად ამოვარდნილი ვართ მსოფლიო რეალობიდან და ჩვენ ვერც ვამჩნევთ იმას, რომ ნატოს და დასავლეთის ძახილით იმ შანსებსაც ვკარგავთ, რომელიც ძალიან ცოტაა, ძალიან ძიმია, არ არის რუსეთთან ლაპარაკი მარტივი.
მაგრამ რომელიც პრაქტიკულად აქამდე მაინც ხდება ახაზეთთან სამუშაოს ჩვენთან ერთად, ასევე ჰარდ ტოკს. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად.